მე როცა ადამიანი მოდის და დახმარება უნდა, მე ვეხმარები. და ახალგაზრდები ფიქრობენ, რომ მე რაზე უნდა დავეხმარო. მაგრამ მე რო გაჭირვება მაქვს გავლილი, აქედან გამომდინარე, ჩემ თავს ვთვლი ვალდებულად, რომ დავეხმარო. რაც შესაძლებელია ყველაფერს ვაკეთებ. და ვეხმარები ადამიანებს და იცით ახლა მთელი საქართველო მიცნობს და პატივი რატო უნდა გცენ, იმიტომ რომ შენც ვიღაცას უნდა სცე პატივი. ხელი უნდა გაუმართო, დაასაქმო, ასწავლო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენი ათასი ადამიანია ჩემს ხელში გავლილი? ძალიან ბევრი, ათასობით. და ათასობით მუშაობენ და ყველას ურჩევ ბიზნესი და ვინც ჩემთან გაიარა ერთი წელი მაინც, ყველა ბიზნესმენია. შეიძლება ახლა ესე არ იყოს, მაგრამ ბევრ რაღაცას მიაღწევენ. უფრო პრაქტიკა მქონდა უფრო მეტი, ვიდრე განათლება. მადლობთ.